მოგესალმებით, დაგიბრუნდით ჩვენ კამპანიით „ვნახე, წავიკითხე“. თქვენთან ერთად ისე ვართ ჩვენ, მე თაკო არამაშვილი და ნინანო დავითაია. დღეს განსაკუთრებული სტუმარი ყავს, მასტერშეფის ფინალისტი და ყველასთვის ძალიან საყვარელი ანნა კუჭავა. ანნა, გამარჯობა. და გამარჯობა მასტერშეფის ფინალისტობას, ფიქრობ რომ ძალიან დიდი წარმატება არის ეს. ნამდვილად, ანა, მეც გილოცავ და მოდი აი უკეთ რომ გავაცნოთ ჩენი თავი მაყურებელს, მოგვიყევი რა ხდებოდა შენ ცხოვრებაში მასტერშეფამდე, რა საქმეანობდი. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში იმისთვის, რომ დღეს თქვენთან ერთად ვარ. რაც შეეხება. თან მიხარია, იმიტომ რომ ჯეპრა ჩემთვის რაღაცა განსაკუთრებულ მოგონებებს უკავშირდება თავისი წევრებით, თითოეული მათგანით და ძალიან მიხარია. რაც შეეხება მასტერშეფს, მადლობა მოლოცვისთვის. მასტერშეფამდე ჩემი ცხოვრება იყო ვიტყოდი რომ ძალიან საინტერესო და დინამიური, თუმცა მასტერშეფის მერე რაღაცა 180 გრადუსით სრულიად შეიცვალა. იმიტომ რომ ესეთია მოულოდნელია, ნამდვილად ვერ ვიფიქრებდი რომ აქამდე მივიდოდი, სანამდეც მივედი. წელს იყო განსაკუთრებით დიდი კონკურსი, სადღაც 4000 კაცამდე იყო სულ მსურველი მასტერშეფში მონაწილეობის. ყველაზე დიდი რაოდენობა იყო, იმიტომ რომ ეტაპიდან ეტაპამდე, რა თქმა უნდა, ვითარდება სფეროც მეტ დაინტერესებას იწვევს საზოგადოებაში და ასე შემდეგ და რატომაც ესე მოხდა, მოკლედ როგორც მოხდა, რომ აქამდე მოვედი და ძალიან მიხარია. ცოტა რამ რო გითხრათ ჩემ შესახებ და მაყურებელმაც რომ გაიგოს, მე ვარ 28 წლის, პროფესიით კომუნიკაციების სპეციალისტი და კოპირაითერი. ამჟამად მუშაობ ვინის ეროვნულ სააგენტოში კომუნიკაციების მიმართულებით და რა ვიცი, მთელი ჩემი ცხოვრება არის რაღაცა კომუნიკაციები, მარკეტინგი, სხვა სხვა. ანუ კულინარიის მხრივ აქამდე გამოცდილება არ ქონია, რომ ვთქვათ, გემუშავა სადმე ამ. არა, არასდროს არ მქონია გამოცდილება, სანამ ვინის ეროვნულ სააგენტოში მოხვდებოდი, მანამდე მუშაობდი და მანამდე სტაჟირებას გავდიოდი, არსებობს ესეთი კვების საკონსტაციო ბიზნეს სააგენტო გასტრონავტი და მოკლედ ძალიან შემთხვევით მოხდა ჩემი იქ მოხვედრა მარკეტერსედო, სხვათა შორის პოსტი ახალი წელი იყო და ახალი წლის სურვილებზე, რას ისურვებდითო და იქ დავწერე რომ მინდოდა გასტრონავტი სტაჟირება და იმ წუთებში რაღაცა 5 წუთში დამიკავშირდნენ და მითხრეს რომ სიამოვნებით მიმიღებდნენ და მე რაღაც ისე მოხდა რომ საერთო პროექტები გქონდა რამდენიმე, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მსოფლიო მასშტაბის გასტრონომიული ჩემპიონატი ბოკუს დორი და აი აქედან პრინციპში ისე მოხდა რომ მოვიწამლე ამ სფეროთი, ისედაც ბავშვობიდან მაინტერესებდა კულინარია და საბოლოო ჯამში ისე მოხდა რომ აი რაღაცა ესე მთლიანად თავით გადავეშვი გასტრონომიის სფეროში. ანა, აუცილებლად უნდა გკითხო, რა როლი აქვს ჩვენ ცხოვრებაში მასტერშეფს და ვახსენეთ რომ პროფესიის დონეზე არ იყო შენთვის კულინარია და მაინტერესებს ხო არ დაგაფიქრა პროფესიის შეცვლაზე? როლზე რო გიპასუხოთ, ალბათ ყველაზე დიდ როლი აქვს ამ წუთას, იმიტომ რომ გასული სამი თვე, თითქმის სრული სამი თვე ისე მოხდა რომ ფაქტობრივად მასტერშეფის გარდა ცხოვრება არ მქონია და არც მე და არც ნებისმიერ მონაწილეს, იმიტომ რომ ეს არის საოცარი შრომა და თან ძალიან დიდი სიამოვნება ადრენალინის ხარჯზე, იმიტომ რომ ყოველდღიურად ისეთი გამოწვევებს აწყდები, რაც საქამდე ვთქვათ ვერც წარმოგედგინა, ხო? შესაბამისად, აი აბსოლუტურად მოცულია ჯერჯერობით, დღესდღეობითაც კი, იმიტომ რომ არ წყდება ადამიანების წერილები, რაღაცა თბილი წერილები, რომლებსაც წერენ, მიზიარებენ თავენ შთაბეჭდილებებს და ეს ძალიან სასიამოვნო პროცესია და ჯერ კიდევ მგონია რომ წინ არის ბევრი რამე რაც მასტერშეფს უკავშირდება. პროფესიის ცვლილებასთან დაკავშირებით მაქვს რამდენიმე იდეა ჩემ მეგობრებთან ერთად, პატარა სტარტაპის იდეები, რომელიც შეიძლება რომ სისრულეში მოვიყვანო. თუმცა პროფესიის ძირფესვიან ცვლილებაზე არ ფიქრობ, ეს იყო ჩემი ჰობი ყოველთვის და ფიქრობ, რომ რაღაც ნაწილი აუცილებლად რაღაც ნაწილს ჩემი ცხოვრების ასაუცებად დაიკავებს კულინარია, თუმცა სიმართლე რომ ვთქვა, ალბათ მენანება ის რაღაცა განათლება სწავლა და ბევრი წელი და შრომა იმისთვის, რომ ყველაფერი თავთმოდა რაღაცა ახალი პროფესია შევიძინო. თუმცა ვერ წარმომიდგენია ჩემი ცხოვრება კულინარიის გარეშე, ეს არის სფერო,
რომელიც ყველაზე მეტად მაინტერესებს და ყველაზე დიდ სიამოვნებას მანიჭებს. აქედან გამომდინარე, აუცილებლად რაღაცას უნდა ელოდნენ ალბათ ადამიანები ჩემგან, მაგრამ პარალელურად ჩემი კარიერისა. გეგმებიც რომ მოგვიყვა, თუ საიდუმლო არ არის, რამე ხوار გაქვს ისეთი განსაკუთრებული დაგეგმილი, თუნდაც არა კულინარიის მიმართულებით და შეიძლება საინტერესო იყოს ჩვენ მაყურებლისთვის, რომელიც ეხლა ძალიან გულშემატკივრობს და ძალიან შეუყვარდი. სამომავლო გეგმებს რაც შეეხება, ისე მოხდა, რომ მოკლედ სამსახურის გამოვიცვალე აი ზუსტად რაღაცა каранტინის პერიოდში მარტის დასაწყისში დავიწყე სააგენტოში მუშაობა და ორ კვირაში გავედი каранტინზე ყველანი აღმოჩნდი და ამიტომ ჩემი სამომავლო გეგმები ჯერჯერობით უკავშირდება ჩემ სამსახურს, იმიტომ რომ ძალიან მომწონს იქაურობა, ძალიან მონათესავე სფეროა კულინარიასთან, ღვინოთი ვარ ძალიან დაინტერესებული და ალბათ აი სამომავლო გეგმებში პირველ რიგში იგულისხმება ის, რომ ქართული ღვინო ძირფესვიანად შევისწავლო და შემდეგ რაღაცა გამოვიყენო როგორც პროფესიულ საქმიანობაში, ისე ვთქვათ ჰობის მიმართულებით და ზოგადად მგონია, რომ ძალიან ეს არის კარგია, როცა მით უმეტეს ქალმა იცი ღვინო და მინდა რომ კარგად შევისწავლო ეს სფერო და მეც ჩემი წვლილი შევიტანო იმ სფეროს განვითარებაში, რომელზეც ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ დგას დღევანდელი საქართველოს ტურიზმი, ხო? ამიტომ ესეთ გრანდიოზულ გეგმებს ჯერჯერობით არ ვისახავ, ნელ-ნელა რაღაცა ნაბიჯ-ნაბიჯ მივიწევ წინ და ნახოთ რა გამოვა. ხო, პატარა სტარტაპზეც ვფიქრობ, ჩემს მასტერშეფის მეგობრებთან ერთად და წინასწარ არ ვიდელაპარაკი, მაგრამ ალბათ უნდა ელოდნენ. ძალიან და წარმატებები მოკლედ ყველა გეგმაში. ანა, каранტინში რას უთმობდი ყველაზე მეტ დროს? აქ იყო აქაც კულინარია მასტერშეფთან კავშირში ეს პერიოდი. მასტერშეფის კასტინგები იყო каранტინამდე. იმიტომ რომ იგეგმებოდა სადაც მარტში უნდა დაწყებულიყო პროექტი და ნუ აი ამ სიტუაციის ეპიდ სიტუაციის გამო რა თქმა უნდა ბევრად გადაიწია. და რაღაცა დაგეგმილი ესე მქონდა, რომ აი მთელ каранტინს იმამ. ჯერთი არავინ არ ვიცოდით რამდენხანს გასტანდა ეს უბედურება, რაც თავს დაგვატყდა, ხო? მაგრამ თავიდან ესე გეგმავდი, რომ აი მოვემზადები და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ აი პროექტში მოვხვდე. მაგრამ იმდენად უსუსურები აღმოჩნდით, ალბათ მხოლოდ მე არა, თითოეული ჩვენგანი ამ რაღაცა ვერაგი დაავადების წინაშე, რომ რაღაცა ვერ ვუყრიდი თავს ვერაფერს, აი მინდოდა რომ რაღაც დამეწყო, მინდოდა რომ რაღაც გამეკეთებინა და ვერ ვაკეთებდი. ამიტომ კი ვამზადებდი საჭმელსაც სიამოვნებით, თუმცა ძირითადად რასაც ვუთმობდი დროს, ეს არის ალბათ მაინც საკუთარ თავთან ჩაღმავება, ბევრი ფიქრი, წერა, აღწერა იმ დღეების, დავიწყე დღიურის წერა და წერდი ყოველ დღიურად. ხო, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო შემდეგ უკვე ამ პოსტ каранტინის პერიოდში გადამევლო თვალი, როგორ იცვლებოდა ჩემი ხასიათი დროთა განმავლობაში და იქნება შენი თეორი ეხა დავაიწყე. ხო, იმიტომ რომ ნუ მე ზოგადად წერ პროფესიულადაც და ისედაც ძალიან მიყვარს ეს ბავშვობიდან და ძალიან საინტერესო იყო მოკლედ. არ ვიცი რამდენად არის სხვისთვის საინტერესო, მაგრამ საკუთარი თავის ამოსაცნობად და უფრო ღრმად გასაცნობად ძალიან საინტერესო იყო. ვერ ვიტყვი, რომ ჩემთვის каранტინი იყო რაღაცა უდიდესი ტრაგედია, იმიტომ რომ ჩემ ცხოვრების რიტმიდან გამომდინარე ძალიან მონატრებული ვარ სახლში ყოფნას. და სულ სადღაც ვარ, სულ სადღაც მეჩქარება, სულ სადღაც გავბრივარ და აღმოჩნდა, რომ უეცრად აღმომაჩნდა უამრავი დრო იმისთვის, რომ მეკეთებინა ის, რაც მომწონს. მე ნახა უამრავი ფილმი, წამეკითხა ის წიგნები, რომლებიც თაროზე მაქვს შემოდებული და სულ ვაპირებ, რომ დავიწყო, მაგრამ ვერ. და რა ვიცი, ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის ეს პერიოდი. Ну, რთულიც, რა თქმა უნდა, მაგრამ დადებითი მხარეები ნამდვილად ჰქონდა. ახსენე ფილმები და წიგნები და ჩვენს თემას რო დავუბრუნდეთ, აუცილებლად უნდა გაგვიზია, რომ ეხლა შენი რჩეული ფილმები და შემდეგ უკვე წიგნებზეც გადავიდეთ. ჩვენ როგორც ყველასთან ვაკეთებთ ხოლმე ახლა აუცილებლად გავხდი პოსტერს, რომ მაყურებელმა კარგად ნახოს ის ჩამონათვალი, რომელიც შენ გამოგგზავნე წინასწარ და ისმენ მოგვიყევი. რატომ იყო ეს ფილმები თუ სერიალი გამორჩეული, რა და გამახსოვრდა ყველაზე მეტად?
Aha. Ესე იგი, პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ каранტინის პერიოდში ვერიდებოდი რაღაცა ძალიან ისეთ თავსატეხებს მაჯორის ფილმებში და ციგნებში, იმიტომ რომ ისედაც რთული დრო იყო და ვცდილობდი რომ რაღაცნაირად შემემსუბუქებინა ჩემი ყოფა. Magram წავაწყდი და ბევრის რჩევით, რჩევის გათვალისწინებით წავაწყდი ესეთ Netflix-ის სერიალს, რომელსაც ქვია Unorthodox-ი. Და ძალიან პოპულარულია ეხლა რაღაცა კინომოყვარულთა შორის, უდიდესი პოპულარობით სარგებლობს. ეს არის მინისერიალი, სულ რამდენიმე სერია. ერთ პატარა გოგოზე, რომელიც ცხოვრობს ბრუკლინში, ბრუკლინის ერთ-ერთ მსხვილუბანში, სადაც ულტრაორთოდოქსი ებრაელების კომუნა ცხოვრობს. Და ეს არის მისი გაქცევის ამბავი აი იმ ჩაკეტილი სივრცისდან, სადაც ის იმყოფება. ჰასიდები ეწოდებათ ამ ადამიანებს, ეს რელიგიის მიმდევარებს და საშინლად კონსერვატიული საზოგადოებაა, რომელიც ამ პატარა გოგოს, ასე ვთქვათ, ხუთავს, სულ ხუთავს და ეს გოგო გარბის ბერლინში საკუთარი თავის საძიებლად ფაქტობრივად და ძალიან საინტერესო ისტორიაა, მიუხედავად იმისა, რომ მინისერიალია და თითქოს რაღაცა ისეთი არის, როდესაც ამთავრებ ყურებას, გრჩება, შეგრძნება, რომ რაღაცა დაუსრულებელია თითქოს და გინდება, რომ კიდევ გაგრძელდეს. მაგრამ რომ დაფიქრდები, მიხვდები, რომ აბსოლუტურად საკმარისია ეს ისტორია იმისთვის, რომ მიხვდე რას ნიშნავს, როდესაც აი ადამიანს პროტესტი უჩნდება იმ, ვთქვათ, იმ გარემოს მიმართ, რომელშიც ის ცხოვრობს. და ამიტომ, რა ვიცი, ძალიან უცხოა ეს თემა ზოგადად. Да, полас урчев, რა ნახოს, ძალიან საინტერესოა. მეორე ზოგად სერიალების ყურება ძალიან მიყვარს, ბოლო პერიოდში განსაკუთრებით. მეორე სერიალი, რომელზეც მინდა რომ ცოტა მოგიყვეთ, არის Modern Love, ანუ თანამედროვე სიყვარული. ჩემი მეგობრის რჩევით დავიწყე ამ სერიალის ყურება. ეს არის ძალიან მსუბუქი მინისერიალი ასევე, რომელიც შედგება ასევე რამდენიმე ერთმანეთისგან აბსოლუტურად დამოუკიდებელი პატარა პიესისგან. ეს არის ადამიანის ისტორიების ცხოვრებიდან, რომლებსაც უყვარდებათ, რომლებიც ჩხუბობენ, რიგდებიან, შორდებიან და ყველანაირად ცდილობენ გაუმკლავდნენ სიყვარულს თანამედროვე ცხოვრებაში. Да, ძალიან საინტერესო каסטי აქვს ამ სერიალს. იქ შეხვდებით Энн Хэтэвейს, Энди Гарсиас და ასე შემდეგ, მოკლედ ძალიან ისეთი თარები არიან ამ სერიალში და ძალიან სასიამოვნო საყურებელია და ძალიან ისეთი ნამდვილი სერიალია. აი, თითქოს გეგონება, რომ შენს გადაგხდენია მსგავსი ისტორიები და ამით ძალიან სასიამოვნო. Да, боло, რაც მინდა რომ გაგიზიაროთ, ეს არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი რეჟისორის ანდრეი ვაგინცევის ფილმი ელენა, რომელიც რატომღაც გამორჩენილი მქონდა თვალთახედვიდან. მისი ფილმები, აი მართლა გენიალური ფილმები აქვს კინომოყვარულებისთვის, ის არის ერთ-ერთი ლეგენდარული თანამედროვე რეჟისორი, ლევიათანის უსიყვარულოც და დაბრუნების ავტორი. ეს არის 2011 წლის ფილმი ერთ ქალზე და რაღაცა ადამიანის სულიერ სიღარიბეზე, ასე რომ ვთქვათ. და აქ არის ნაჩვენები ქალის, დიასახლისი ქალის ორი სახე, რომელიც ერთდროულად ითმენს თავისი ქმრის რაღაცა ხასიათებს, დამოკიდებულებებს მის მიმართ და რაღაცა ლოცულობს კიდევაც ამ თავის ქმარზე, იმიტომ რომ რაღაცა დაავადება აწუხებს გულის ამ კაცს და მეორე მხრივ მიდის ისეთ სასტიკნაბიჯზე, ალბათ არ არის საჭირო რომ თქვა აბარებ და დავასწრებ. ბოლომდე ყველაფერი არ ბოლომდე ყველაფერი არ ვიწყე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან ისეთ სისასტიკეს ჩადის და ამითი მიხვდებით რამდენად ისეთია ორმხრივია ადამიანის ბუნება, რა შეუძლია ზოგადად აი რაღაცა სასოწარკვეთისას ჩაიდინოს ადამიანმა და ძალიან კარგი დრამაა, ფანტასტიკური გადაღებულია და ძალიან საინტერესოდ ვითარდება სიუჟეტი. მე მგონი სულ ეს არის მოკლედ რაც შემეძლო მეთქვა. ხო, რა წავიკითხეთ? რა შეეხება წიგნებს? ბევრი შევეცადე რომ რაღაცა სამი ესეთი საინტერესო და ერთმანეთისგან განსხვავებული ტექსტი ამერჩია და
პირველი, რომელზეც მინდა რომ ძალიან დიდი აქცენტი გავაკეთო, ეს არის დამარხული ვაზი. ეს არის ლატვიელი ახალგაზრდა მწერლის დებიუტი, სადებიუტო რომანი, რომელიც დაიწერა რუსულ ენაზე და ითარგმნა, შემდეგ პალიტრაელმა გამოსცა ეს წიგნი. შარშან წიგნის ფესტივალზე გათოტურაში უმა წარადგინა ეს წიგნი და ეს არის იმ იშვიათ ტექსტთაგან, რომელიც დაწერილია აფხაზეთის ომზე. მითუმეტეს რომანის სახით. ეს არის წიგნი, რომელშიც მთავარი გმირი არის 14 წლის ბიჭი და აბსოლუტურად რეალური ისტორია ამ 14 წლის ბიჭის მთელი ამ ომის განმავლობაში რა ბედი ეწია და რეები გადახდა თავს და აი სულის შემძრელი ტექსტია მართლა, იმიტომ რომ ეს თემა ჩვენთვის იმდენად ტკივნეულია, რომ რაღაცნაირად გაბრუნებს იქთან ჩვენ თაობას განსაკუთრებით აქვს ეს ტკივილი გაუნელებელი, იმიტომ რომ ჩვენი მშობლების განკუთვნილია ძალიან ბევრი აფხაზეთზე, ჩვენ თვითონ ალბათ ვერ მოვხვდით იქ, მაგრამ აი მე მაგალითად დედაჩემისგან და ჩემი მშობლებისგან სულ მესმის ისტორიები, იმიტომ რომ ჩვენც იქ სახლი გვაქვს და მოკლედ აი შემდეგ რეცენზიებშიც ძალიან ბევრი ადამიანი წერს იმაზე, რომ იმდენად ნამდვილი ისტორიაა, რომ ადამიანებს აი თავიდან უმძაფრებს იმ ტკივილს და იმ საშინელებას, რაც მოხდა აფხაზეთის ომის დროს და ნამდვილად ვურჩევ ყველას, რომ ეს ტექსტი წაიკითხოს. ფანტასტიკური თარგმანია მიხო მოსულიშვილის და რა ვიცი, ხელმისაწვდომია ბიბლუსის ქსელში. მეორე შედარებით ცირეტანიანი რომანი და ჩემი ალბათ კარანტინის აღმოჩენა არის ალეკო შუღლაძის გადამალვა, რომელმაც ისე გადამატანინა ის მძიმე დღეები, როგორც წარმომედგინა. ეს არის წიგნი, იშვიათი წიგნი, რომელიც არასდროს არ გინდა რომ დამთავრდა. ეს იმდენად საინტერესოა, იმდენად დინამიურია და მე მგონია რომ აი მხოლოდ ოსტატს შეუძლია საკუთარი ცხოვრება ისე გადმოაენოს, რომ ერთ აბზაცში აი 10 ჯერ შეგეცვალოს ხასიათი, იმიტომ რომ ძალიან ტრაგიკული ისტორია, მაგრამ ისეთი იუმორით წერს, რომ აი თან გიღიმება, თან გეტირება, აი ვერ ხვდები 1000 ემოცია გეუფლება იმ წუთას და კონტრასტების წიგნია, აბსოლუტურად მიწიერი, თანამედროვე და აი ძალიან ხელშესახები და ყველაზე მეტად რაც იგრძნობა ამ წიგში არის ის, რომ ავტორსა და მკითხველს შორის არ არსებობს დისტანცია. აი აბსოლუტურად ერთ დონეზე გაყენებს შენ ის როგორც ავტორი და ნამდვილად წიგნიერი, რომელსაც სულ მიუბრუნდები და აი რაღაცა ციტატებს წაიკითხავ და გაგახსენებს იმ ემოციებს, რომელიც თავდაპირველად გეუფლება. მესამე წიგნი, რომელიც ასევე ძალიან დამეხმარა კარანტინის გადაგორებაში, ეს არის ასევე ლატვიელი ჟურნალისტის და ტელერადიო წამყვანის ძალიან ცნობილის ალექს დუბასის წიგნი, რომელსაც ქვია ბედნიერი მომენტები. ეს არ არის თქვათ ლიტერატურული პროზა, ეს არის ზუსტად 903 ადამიანის ისტორია ბედნიერებაზე, რომელსაც ძალიან დიდი ხნის მანძილზე აგროვებდა ავტორი და თითოეული ადამიანის მიერ დანახული ბედნიერება. ცოტა ისეთია, ეს ბედნიერება გაცვეთილი ცნება არის უკვე, იმიტომ რომ რაღაცა ხშირად გვესმის ეს ბედნიერება და აი ძალიან საინტერესოა. ან დავინტერესდი, როგორ შეიძლება 903 განსხვავებული ბედნიერება იყოს? აი აბსოლუტურად განსხვავებულია ერთმანეთისგან. ზოგისთვის თქვა ბედნიერება არის მარადიული, ზოგისთვის არის რაღაც კონკრეტული წამს უკავშირდება და ძალიან სასიამოვნო წასაკითხე და რაც ამ წიგში აღმოვაჩინე, ძალიან საინტერესო ფაქტია და მინდა რომ აღნიშნო, რომ ხშირად ადამიანები ვამბობთ ხოლმე, რომ ჩვენს ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე ბედნიერი მომენტი არის ქორწინების დღე, ხო? ქორწილის დღე და აი ყველა ამბობს, რომ ეს არის შენ ცხოვრებაში ყველაზე დიდი ბედნიერება და აი 903 ისტორია. ხო, ეგეთი რომ გილოცავ გაბედნიერებას. კი, გილოცავ გაბედნიერებას და ნუ ეს ქორწილის დღე უნდა იყოს ყველაზე ბედნიერი დღე შენს ცხოვრებაში და 903 ისტორიიდან არც ერთი ისტორია არ უკავშირდება ქორწილის დღეს. და ძალიან საინტერესო ფაქტი იყო ეს ჩემთვის, რომ აღმოვაჩინე. ის უბედზებდი, რომ აი ვინმე იქნებ მოყვეს ქორწილზე და ეს მარწმუნებს იმას, რომ ადამიანის ბედნიერება და ისეთი წფელი ბედნიერება არის რაღაცა ბუნებრიობაში და არა დაგეგმილ რაღაცებში, სანდაც ცოტა ესე ხარ შებოჭილი ხარ
და ყურადღების ცენტრში ხარ და ასე შემდეგ. და აი ნებისმიერი რაღაცა პატარა მცირედითაც კი შეიძლება გაბედნიერდა. ნამდვილად გეთანხმები მაგაში. მაგრამ სულ ეს არის, რაც მინდოდა მომეყოლა. ორჩევები და რეკომენდაციები მიიღო, მეგონი ჩვენმა მაყურებელმაც და ჩვენს. და მიხარია თუ ასე. მომატება გვინდა რომ გისურვოთ ყველა შენ საქმიანობაში ნებისმიერი სფეროს მიმართულებით. და ძალიან დიდი მადლობა. პირიქით, დიდი მადლობა თქვენ და წარმატებებს გისურვებთ. ყურადღებით გადევნებთ თვალს. მადლობა ჩვენ. კარგად. კარგად.